ჩვენი ოჯახი დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. ძაღლები აქ არიან, მაგრამ მათთვის ძალიან საყვარელები არიან ჩვენი სტუმრები, ამიტომ დავტოვეთ ევა და ვოლი. მოგესალმებით. თანამედროვე წყვილი ასე ვიტყვი, იმიტომ რომ მოგესალმებით. სალამი. სოფო გელაშვილი, ივენთ მენეჯერი ხო, ასე ვიტყვი. და ალთანდი უცეცხლაძე, შეფმზარეული. ახლა რატო თანამედროვე წყვილი? ორივე ძალიან დაკავებულია. ორივე რეალიზებულია, ყავთ ორი არაჩვეულებრივი ქალიშვილი და ამ ყველაფერს ახერხებენ, აი რაღაცა არაჩვეულებრივად. არავის ყველაფერი, ხო? აბსოლუტურად ყველაფერი. მაგრამ მოდი დავიწყოთ შორიდან. თუ გინდა ახალი ამბი დავიწყებთ, ალთანდილის რამდენიმე დღის წინ ჩამოვზანდა ბასკეტიდან. რა ხდებოდა იქ? რატომ იყავი წასული? მოკლედ ჩვენ სფეროში ბასკეტის კულინარის აკადემია დაახლოებით იგივეა რაც კემბრიჯი და ოქსფორდი და მქონდა პატივი კავკასიის უნივერსიტეტი ხსნის გურჯაში სხვათაშორის კულინარის აკადემიას და პარტნიორი არის ბასკეტის კულინარის ცენტრი და ჩვენ როგორც ტრენერები ანუ პედაგოგები მომავალი პედაგოგები გავიარეთ ტრენინგი ბასკეტში რაც აი ძალიან შოროცნებაში თუ ვიოცნებებდი რომ მად მოხდებოდი და თან როგორც ტრენერი და არა როგორც სტუდენტი. რამდენი ხანი იყავი? ორი კვირა. პირველი ეტაპი ორკვირიანი იყო და კიდე აპირებს ასვას. ყოველთვის სადვარ იქ წასვლისთვის. რა მაინტერესებს იცით? აი მუსიკის პედაგოგი უყურებს ბავშვს და ამბობს რომ ეს გამოვა მისგან მუსიკოსი. აი თქვენ როგორ ატყობთ ხოლმე? ხასიათი. холод хасият ара хасияში არა აქვს მნიშვნელობა როგორ დაჭრი რა გემოზე ამზადებ თავარი არის შენი ხასიათი შენი პროფესიონალიზმი შრომის მოყვარეობა გამძლეობა იმიტომ რომ ჩვენი პროფესია არის ალბათ ხუთეულში მოხდება სტრესული სიტუაციებიდან გამომდინარე დედახმები გულის ქირურგს რა ქვია არ ვიცი კარდიოლოგი აი კარდიოქირურგი ხო მაგის მე ალბათ ყველაზე სტრესული ჩვენი სამუშაო კაი და ეხლა ყველაზე მეტად რამაც დამსწრეს ახალ მამბალმა სიხარულით არის ის რომ გურჯაანში ეხსნება სკოლა კი კი უბრალოდ აკადემია აკადემია ბოდიში აკადემია ისეთი მაღალი სტანდარტების იქვე იქნება რესტორანი სამორსკოვიანი, ხუთორსკოვიანი, რაც გინდა და თვით მიშლენი ჩვენთან არა, მაგრამ დაახლოებით მიშლენის დონის რესტორანი იქნება, სადაც მოგიმზადებენ საჭმელს უშუალოდ სტუდენტები. და ეს მათთვის იქნება პრაქტიკა და შეფასება. პირდაპირი პრაქტიკა. კი, ძალიან კარგია. ერთი წამით გადავხვევ თემას. აბა მიშლენის ვარსკვლავი ჩვენ ქვეყანაში რატო არ არსებობს, იცით? არა. ყველაზე სასაცილო არიცი? რატო არ არსებობს? მიზეზი. მე ვიცი რომ გოემიოა, მაგრამ რა არის? გოემიო არის კი. არა, მიშლენი რატო არ არის ჩვენთან მიშლენი? იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს საბურავების ქარხანა მიშლენი და სწორედ ამიტომ ჩვენს ქვეყანას არ აქვს უფლება რომ ზარეულებზე გასცეს ეს წოდება. შემოვიყვანოთ. იმ ქვე ხო ესეა? ნაწილობრივ სიმართლე არის, მაგრამ ძალიან ბევრ ამას უნდა ვაკმაყოფილოთ. ერთ თავის თავად, მაგრამ საბურავებთან რა კავშირი? იმ საბურავებზე შემოიტანა ეგ ყველა. მაგრამ გურჯაანში, აი მე მაგალითად თბილისში მცხოვრობ და მინდა ვისწავლო. იქ რა როგორ მივდივარ? ხუთვარსკვლავი არის სასტუმროა, განთავსდებიან ბავშვები, იცხოვრებენ. მაღალი სტანდარტის აკადემია. ოღონდ ეს არ იქნება 6 თვიანი, 3 თვიანი, ეს იქნება აკადემიურ დიპლომს აიღებ ჩვეულებრივად 2 წლიანი, 4 წლიანი იქნება. ასაკს არ აქვს მნიშვნელობა. სწავლის დროს ასაკს არ აქვს. შემიძლია წამოვიდე. გადაცემას რა შეიძლება უშენოდ გურჯაანში რომ დასახლდები? თუ ხარ მომდომებული და ამას მომდომება ჭირდება, იმიტომ რომ ხა აი როგორც ახლა ხო საუბარი იყო ლეკის გაჩუქებას ძალიან გვინდოდა, მაგრამ ჩვენ მაგ პასუხისგებლობას ვერ ავიღეთ. აი ეგრე უნდა მიუდგე მაგ საკითხსაც, თუ მაგ პასუხისგებლობთ არ ხარო სამომავლოდ შენ თავს გადადებ და მიუძღო შენ ცხოვრებას ამ პროფესიას, მაშინ ყველა დროს დაკარგა. ნამდვილად. ხო, მაგრამ აი სულ რამდენიმე დღის წინ შევესწარი თქვენს დიალოგს, ახლა რატო ვიწყებ ამითი? სოფო ძალიან გთხოვდა რომ აბანავეო მათ ორი არაჩვეულებრივი ქალიშვილი ყავს და ფრჩხილებიც დააჭერიო. ეს თითქოს ნორმა უნდა იყოს, მაგრამ დღეს ჩვენი კულტურის და მენტალიტეტის ქვეყანაში ჯერ კიდევ გიკვირს რომ ცოლი ქმარს ეუნება აბანავე ბავში, რომელი უნდა იყოს პატარა. პატარა და ფრჩხილები დააჭერი. თქვენ გაქვთ მართა რაღაც არაჩვეულებრივად გადანაწილებული ოჯახის საქმეებიც ბავშვის აღზრდა და შენც ასეთივე დაყავებული ხარ ივენთ მენეჯერი ხა ცოტა მისაქმიანობაზე ვილაპარაკ.
ხარო და მე აღზრდაზე. კი. სად გადაეყარეთ ერთმანეთს ორი როგორც ხდები დრო ასე კომფორტული ადამიანი. ხო. კი, მე მოკლედ ეს ღონისძიებების ორგანიზების მიმართულებით მუშაობდი. ერთ-ერთ რესტორანში, ავთოთი იმ რესტორანში მუშაობდა შეფიზარეულად და იქ გავიცანით ერთმანეთს და სადღაც ყვილი იყო, ხა შემზარული კი და დამწყები ვიყავი. დამწყები მზარეული. კი. დამწყები მზარეული იყო იმ რესტორანში. დიდი მარტო. ხუთი დათრილი მოგზა 5 ტონა კარტოფილი მოგზგათლილი. აი ამ აქედან იწყებათ რა. დედა რა საოცარია. მე ჯარში მაქ დიდი ორი აბაზანა გათლილი დამსაჯეთ. ორი აბაზანა. აბაზანები იყო. ხო, კარგი. მე ერთი კითხვა მაქვს ძალიან მისტიური. უკაცრავად. კი და მოკლედ იქ გავიცანით ერთმანეთს და სადღაც ერთ წელიწადში უკვე დავქორწინდით და გავაქცანეთ გზა. იქვე ქონდა იმ რესტორანშიო ქონდა ქორწილი. შენი საჭმელები ხო არის უფრაზე? უკვე იმ მომენტში აღარ მუშაობ. შევამჩნიე თავიდანვე რომ ძალიან ქარიზმატული იყო, მიზანდასახული იყო და ძალიან დიდი პერსპექტივა დავინახე მე მასში და გარდა ყველაფრისა. ხო, მაგრამ ხო არ იფიქრეთ რომ აი სახ ში უკვე იმდენ საჭმელებს გააკეთებს. სხვათაშორის მქონდა ეგ აზრი, მაგრამ ამაოდ, იმიტომ რომ სახლში საერთოდ არაფერს არ აკეთებს, უნდა ვთქვას სიმართლე. ჩვენ პრინციპში მაგრამ ბავშვობაზე ჩხილებს ჭრის. კი, მაგნაწილში ძალიან მეხმარება, ეს გვაქვს გადანაწილებული, როცა მასარცალია ცხადია, მე ვარ ბავშვებთან და ავთოსაც ფანტასტიკურად გამოსდის. პამპერსის გამოცვლა იქნება თუ ბავშვის ბანაობა, ყვება და ასე შემდეგ, ყველაფერს ფანტასტიკურად ართმევს თავს და ამ ნაწილში მართლა ძალიან ზეთ არათ მიდგას გვერდში, იმიტომ რომ მეც ძალიან დატვირთული გრაფიკი მაქვს. შენ გაქვს საშინელი გრაფიკი? კი, მე მაქვს მართლა საშინელი გრაფიკი, ანუ მე მაგას ვქვია ბედნიერების გრაფიკი. კი, ერთადერთი რაც არის ესე ცოტა პრობლემური ჩვენ საკითხში არის ის, რომ ბავშვებთან ვერ ვატარებთ იმდენ დროს და ისე ხარისხიანად დროს, როგორც გვიდა. ვცდილობთ, მაგრამ მეტნაკლებად გამოგვდის, იმიტომ რომ აი მართლა სახლშიც რომ მიდიხარ, სახლშიც მოყვება სამსახური. ვერ შვებით ისე რომ სამსახური გავთიშოს სახლში. და ამიტომ გჭირდება ხოლმე რაღაც 1-2 დღე შვებულება, რაღაც რომ ბავშვებს დაუთმოთ ხარისხიანად სრულფასოვანი დრო. მაგრამ აი სახლში რომ ბრუნდებით სამსახურებიდან ტელეფონებში შეხეთხართ თუ ერთმანეთს უზიარებთ სამსახურების ამბებს, იმიტომ რომ ზოგს ასე ურჩევნია, ზოგს ურჩევნია რომ ინტერაქციაში იყოს თავის ოჯახის წევრებთან და დაიცალოს. ჩვენ უზიარებთ სახლში ერთმანეთს, ყველაფერს თან პარალელურად ორივე რაღაცას ვაკეთებთ, მაგალითად ერთი ამზადებს ბავშვს საცინებლად, მე მეორე რაღაცას ვაკეთებ, შეიძლება ვიჯდე კომპიუტერთან და თან პარალელურად ვცვლიდეთ რაღაც დღის ამბებს, მაგრამ გვაქვს რა თქმა უნდა სატელეფონო კომუნიკაციაც, იმიტომ რომ ამის გარეშე გამორიცხულია და ჩვენ ვაბალანსებს, ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში რომ დავაბალანსოთ, მაგრამ ნუ ჯერჯერობით ეს არის, მაგრამ თავარია, მე ვფიქრობ რომ თავარია მაინც რომ ორივე ჩვენი საქმიანობა გვანიჭებს ბედნიერებას. კი, ეგ ყველაზე მნიშვნელოვანია. ჩემი საქმიანობა პირდაპირ კავშირშია ხალხის გაბედნიერებასთან, რაღაცა ფიესტა დღესასწაული ღონისძიება, მე ვარ ივენთ კომპანიის თანადაფუძნებელი, ფლაუერსში დაფუძნდა 2 წელია და 2 წელია მართლა აი თავ დაუზოგავა დღე ღამე შრომობ. ისე დაურთული. შენ ქმარს ქირაობ ხოლმე? იცი, გქონდა ამაზე საუბარი. მე ესეთი მარტივი საქირაობელი არა. აბა რა. ხოლი ხო იცი შეიძლება. გქონდა სხვათაშორის ერთი ღონისძიება გქონდა იტალიური თემატიკის და ავთოს ძალიან მოსწონს ეს იტალიური მემართულება პიცა და თავის სპეციალური უმელით და ყველაფრით აღჭურვილია და ნუ რა თქმა უნდა ვერ წამოვიდა იმ ღონისძიებაზე, იმიტომ რომ არ ეცალა. აჰა. არ გაეცალეთ. ძა არა, იმიტომ რომ ვიცი და მიყვები ყველაფერში. ნახეთ ერთ რამეს გეტყვით და ყველაზე სერიოზული კითხვა. ძალიან მაინტერესებს. აი გუგულები ვიცხეთ ხართ, გიყვართ ერთმანეთი. აი არ შხუბობთ ხოლმე აი ისე გემრიელად. სტანდარტულად დასვა. როგორა? კი. კი. უმაგისოთ მე ოჯახური არ ვიცი, შეიძლება 10% ან 2% არსებობს სოფლიოში ოჯახი, სადაც არ კამათობენ, მაგრამ ხო მეც არ ამგონია. მაგიტომაც საინტერესო რომ თუ არ იკამათე ჭეშმარიტი. ცოტა შეჩხუბობთ. აი რაღაც საოჯახო თემებზე რაღაც ყოველდღიურობაზე. იცი რა არის რაღაცა მომენტში დაღლილები რომ მოვდივართ სახლში, ორივე გაღიზიანებულები ვართ, რა ეს? ამ ქაოტურ ცხოვრებაში, სოფლიოშია თვითონ ქაოსი და შენც რაღაც ისეთი ენერგიით მოდიხარ სახლში, ბავშვები რო დაგხვდებიან, კი?
გადის ეს ყველაფერი, მაგრამ აი სისულელეზე შემიძლია. აი ხო, ორივე შეიძლება. ხუბი ხმამაღალი ნათქვამია, ზა კამათი რა. და უბრალოდ ხარ წავკინკლავდებით და მალევე და ჭეშმარიტება მანდიბადება ხოლმე მე. კი, მე რა სხვათა შორის ძალიან გვიყვარს რომ აი თუ რამეზე ეს წავკამათებით, მე აუცილებლად გვაქვს ამაზე ლაპარაკი, რომ მეორედ მსგავს თემაზე აღარ ვიჩხუბოთ, იმიტომ რომ ძალიან გხლის ისე და ჩვენ დაღლეთ ცხოვრებაში, კიდე რაღაც უაზრო კამათი ძალიან ბევრ ენერგიას გვაცვლის და ვცდილობთ ხოლმე რომ აი მოდი ამ თემაზე ვილაპარაკოთ, რომ ამოვწუროთ და დავხუროთ და აღარ იყოს ამ თემაზე. ეს მასტერ კლასი შეიძლება იყოს წვილებისთვის და არა მარტო ჩემთვისაც. ესე იგი, თუ კითხვით რომ რაღაცა გაღიზიანებთ, ამას იმწუთასვე ერთმანეთში არ ყვეთ, ხო? არტოვებთ, დაუხურავ თემას. კი, ოღონდ აქამდე მივედით რაღაც პერიოდის შემდეგ. თავიდანვე ესეც არის. გამოცდილება მოიტანა და მე ერთხელ ვცადეთ, ორჯერ ვცადეთ და იმდენად შეგვიმსუბუქდა ყოველდღიურობა, იმდენად კარგი და ნათელი იყო ყველაფერი, ყველაფერს რო ეტყვი, რაც სათქმელი გაქვს, რომ ხოდი რატომაც არა იყოს ეს ჩვენი წესი და ესე ვეუბნებით ყოველთვის ყოველთვის. დიდი მადლობა რაღაცა არაჩოლებო. რა მაინტერესებს, რა საჭმელი უყვარს უცბად მითხარი. შემწვარი კვერცხი. აა, შენი მომზადება. კი, შენი მომზადება. სხვათა შორის მან მასალ ხო შემწვარი კვერცხი ხო ხა ისე ჟღერს, რომ კვერცხი ყველა არა თული კერძია. ის თურმე საკმაო და მასალა აღწომ რაღაც ჩამიტარა ერთხელ მასტერ კლასში და საკმაოდ კარგად ავითვისე და ნიჭერი ხა სამზარეულოში გამოვდექი მეტნაკლებად და რაღაცა როგორც უყვარს მას, ან კვერცხი რო არ უნდა იყოს ძალიან გამომშრალი, უნდა იყოს სველი, თან ვიცი როგორი კვერცხიც უყვარს ათქვეფილი და არა სხვანაირად შემწვარი, აი ვცდილობ რომ თუ საუზმობთ დილით ერთად, მაგ შემთხვევაში ვაკეთებ ხოლმე. შეიძლება იყოს მისი მომზადებული სუპერგერძებიდან. ეს ძალიან მე რო ვთხოვ ხოლმე, ვთხოვდი, ეხა უკვე აღარ ვთხოვ, ვთხოვდი რომ მოდი სახლში რამე გემრიელი მომიმზადე. პასუხი იყო, მოდი ჩემთან რესტორანში და ჭამე. და მას, როდესაც სადაც მუშაობს და მივდივარ, რა ვიცი, ნუ ყველაფერი მომწონს, რასაც ისაკეთებს. ესე კონკრეტულად რამე მქონდეს ამორჩეული არა. უფრო აი ეს იტალიური მიმართულება, პიცა, პასტა. ეხლა მე და ორივე სუ ხალხში გაქვთ საქმე, შენ-შენი პროფესიიდან გამომდინარე, შენ-შენ მუდმივად ირევით ბევრ კარგ სიმპათიურ ახალგაზრდა ქალბაჟებში. გაქვთ ის მომენტი ეჭვიანობის, რომ აი ორივე ლამაზები სიმპათიურები ხართ და ორივე მართლა 24 საათი სუ ხალხში ხართ მუდმივად. არსებობს რამე დაძაბულობა თუ აბსოლუტური? აი მაგაზეც გეტყვი, სხვათა შორის რა თქმა უნდა ამის გარეშე გამორიცხული, ესეც იყო თავიდანვე და ეს ჩვენმა მეთოდმა ამ ნაწილშიც გამართლა. ეს კი მეუბნება ხოლმე, რომ ხანდახან მე მაინც მაქვს მე უფრო ვიდრე მას, მაგრამ აი ჩვენი საუბრებით და ასე შემდეგ, აი სრულიად თავისუფლად, აი ხო დაადისავთო ძალიან ბევრს ხან სხვადასხვა ღონისძიებაზეა, ხან საერთოდ ქვეყნიდან არის გასული, აი არ გვაქვს, არ მაქვს უკვე რაღაც ისე ჭვიან ფონდობით, ესე იგი ბენდობით ყველაზე ეს მოიდანაც და მან და მე ვფიქრობ აი ამ საუბრებმა ჩვენ შორის რაც მიმდინარეობს ხოლმე ერთმანეთს. ზოგადად საუბარი ყველაფრის გასაღებია ხოლმე. ნამდვილად. მაგრამ ზოგადად ამბობენ, რომ კაცებს ესეთი ქალები შეშინიათ, იმიტომ რომ სოფო არის მიზანდასახული, ზუსტად იცის რა უნდა და რა არ უნდა. ეს არის ძალიან რთული, იცოდე რა არ გინდა და მგონია რომ სოფო მიცის რა არ უნდა. და რთული ესეთ ქალებთან ურთიერთობა ამ შემთხვევაში. ჩემ შემთხვევაში არის პირიქით და დღეს ჩემი მეუღლე რო არის გარკვეულწილად დიდი ნაწილი იმის დამსახურებაა, რომ ჩემზე წარმატებული იყო იმ მომენტში. მე ხო გეორგი დამწყები მზარეული ვიყავი. ხო. ძალიან დაბალი საფეხურის მზარეული, სოფო კიდე ძალიან ტოპ რესტორანში ტოპ პოზიცია ეჭირა. მე სოფო მაღლა იყო. ძალიან მაღლა იდგა ვიდრე მე და პირიქით შემდგარი ნიჭიერი ჭკვიანი ქალბატონები მიზიდავდა და არ გაუშვიხელი და უკეთ შესაძლებელი. ხო, მაგრამ ზოგადად ეს შეიძლება ეხლა უკვე დროსთან ერთად აღარ ეშინიათ მამაკაცებს და ეს შეიძლება მოძველებულია ჩემი. ხო, ზოგადად მამაკაცებს შემდგარია მაშინ. აი ბევრ ზაბავს ხო ხა ყურში გვეუბნებიან ჩვენი. არა, მე პირიქით მე აი ზუსტად ვიცოდი რა მომწონდა სოფოში. რა მაგარია სოფო? რა მოგწონს სოფოში? მან თქვა რომ შენ ხარ კარგი პოტენციალი დავინახე მასშიო. კი, კი, კარგი. მე უკვე შემდგარი დავინახე. რა მაგარია. რა მაგარია, ამას რო აღიარებენ. კაი. აი ეს მინდა ეს საიდუმლო რეცეპტი. უკვე მერვე ადამიანი მყავს, არ ვიტყუები გოგოს უნდა. გამოვიგონე სალათი. მე გეტყვით ჩუმად. ჩუმად რატო? აი რაღაც ექსკლუზივი. ხო, ხო, თან კონსულტაცია მინდა.
მერვე ადამიანს ვაჭამე. Ერთი კვირის განმავლობაში ეწება ბედნიერება. Და ზუსტად ეწება. ეზრდება მკერდი. აი ისე ხუბრობენ. ხო არის შესაძლებელი, რომ შეჭამ რაღაცას და ისეთი იმპულსი მიიღო, რომ გაბედნიერდე. ჭამა თავიდან ბოლომდე ბედნიერებასთან არის ასოცირებული. ყველა ეხა ჩვენგანაც რო ვისაუბროთ, ჭამა პირველ რიგში სიამოვნებას და სიამოვნება ბედნიერებაა ჩვენთვის. შენ შემთხვევაში მგონია რომ შენ სადაც ისე წარადგენ შენ მეგობრებთან, რომ ეს წინა პერიოდია და შემზადებული ყავს უკვე რომ ის ფსიქოლოგიურა. კი, ეგ ძალიან დიდი მნიშვნელობა. შეიძლება კერძი დიდად არ ვიძახი რომ შენ სადაცი ძამე და წუნი აქვს, მაგრამ მარკეტინგული თემა არის ჩვენ სფეროში, არ ახლა წელს არა და მაქსიმუმ შემდეგ დასაწყისში უკვე საკუთარ რესტორანში დაგფატიჟე. ო რა მაგარია. და აი ახლა აკადემიაშიც რო ვიყავი, იცოდე საჭმის კეთება არ ნიშნავს რომ შენ რესტორნის გახსნა შეგიძლია. ბევრი ისეთი დეტალი არის გასათვალისწინებელი, ფინანსური ნაწილიდან დაწყებული, მარკეტინგული ხრიკები დამთავრებული, რომ თავი არის შენ პრეზენტაციას როგორ გაუკეთებ ამ კეთს, რა ისტორიას მოაყოლებ. ვოლი მოდი შევხედე. ეხლა ნახეთ გეტყვით, ძალიან კარგია რომ თქვი. ეხლა მე ჩავატარებ დავი გადავალ ექსპერიმენტებზე, ვაჭმევ ისე რომ არ ვეტყვი მაგას. გავასინჯებ, მაგრამ შეჭამენ აუცილებლად, იმიტომ რომ გემრიელია და დავაკვირდები იგივე. მე გადავიდეთ ლინკზე და იქ რაც მოხდება, გაგვაოცებს. აი ხა ეთერია შეიძლება არ უნდა გეუნებოდე, მაგრამ იცი როგორ მიმართე შენ მეგობრებს, რომ რაღაც ინგრედიენტი რო გექნება, აი ეს გაუკეთე და არ ვარ დარწმუნებული უხდება თუ არა. შენ მიეცი გასახანი მოგცეს ის, რა ქვია, შენიშნა. და აი ნახოთ რა სიზამს მე. თავიდან ბოლომდე ფსიქოლოგია. იმიტომ რომ მე ვარ დარწმუნებული, რომ აი ამ სალათს ვინც მიირთმევს, იქნება ბედნიერი. ყველაზე ბედნიერი. მოგვიტანე რა ხო. ხო, მაგრამ ნახე ზოგადად ამბობენ, რომ კაცისთვის სიყვარული კუჭზე გადისო და აქ პირიქით აღმოჩნდა, ხო, ქალის კუჭზე გაიარა. ჭამას აქვს თქვენთვის მნიშვნელობა, ერთად რა სჭამთ, როგორ ჭამთ. ო, ეს ჩვენი თავარია, როგორც იტალიელებისთვის ყველაზე დიდი მნიშვნელობა. იმიტომ რომ ორივე ძალიან საქმიანები ხართ, სხვა სხვა რეჟიმი გაქვთ და სახლში ერთად სადილის დრო თითქოს აღარავის აღარ აქვს. სახლში ჩვენ მაქსიმუმს აუსმე ისიც იშვიათად, მაგრამ ყოველთვის გვაქვს იმის დრო, რომ სადმე წავიდეთ და ერთად ვივახშმოთ ან ვისაძლოთ. კი, სადაც რამე იხსნება, ავთო ყოველთვის ყველაფერი იცის და პირველი რაც ვაკეთებ, მე და ავთო მივდივართ დეგუსტაციაზე. ნებისმიერ რესტორანში, სასტუმრო, კაფე, რაც კი იხსნება, ყველგან ვართ მეგონი ნამყოფი, იმიტომ რომ მისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია და პროფესიულია და მე უბრალოდ მიყვარს გემრიელი ჭამა. სხვადასხვაა თქვენი სამა სტუმრობა. აი და რაღაც გასინჯო. აი რო არ მოგეწონო. მე პირადად ზუსტად ვიცი რა შრომა დგას იმ საჭმელის კეთების უკან და სოფო უფრო კრიტიკულია ხოლმე მე ნაკლებად, იმიტომ ვიცი იმის უკან რა ძალისხმევა ჩადებული და ხანდახან ვეუბნები რომ გაჩუნდა. არა, მუშო იმას ეს სოფო. ჩვენ ყოველთვის გაჩერდით. სამწუხაროდ ადამიანებს, ვინც არ მუშაობენ რაღაც კონკრეტულ სფეროში, ყოველთვის გონიათ რომ მარტივია ხოლმე. ჩემ მეგობარს ბევრს უთქვას ჩემთვის, რა გენაღლება თქვენ რა მიხვალი ვაპარაკებ წამოხალთ. ხო, ერთობით. ხო, ერთობით. ყველა პროფესიას აქვს თავისი კულისებს მიღმა ცხოვრება და ძალიან ბევრი სირთულე, რომელსაც ხშირ შემთხვევაში აი გარეშე ადამიანი ვერ აღიქოს. შენ ივენთების მოწყობას, ანუ დღესასწაულ რამ ხელაში რომ ამიდის და რამდენი ადამიანის რესურსი იხარჯება, ხო? ძალიან და თან ჩვენ მარტო. კი, მე ვარ ერთ-ერთი თანადაფუძნებელი Flowers Eventis, ჩვენი ივენთ კომპანიის, ჩემს მეგობარ ნანასთან ერთად და ჩვენი კომპანია არ არის მარტო ივენთ კომპანია. ჩვენ გვაქვს ასევე ყავილების მაღაზია და გვაქვს რენტალი, რენტალში გულისხმობ ინვენტარის გაქირავება, ცალკე ხაზი. საკმაოდ შრომატევადი და დიდი ამბავი, ანუ სამი სხვადასხვა მიმართულება გვაქვს. ჩვენ აქტიურად კურირებთ უფრო ივენთების მიმართულებას, ღონისძიებების მიმართულებას და გაქირავებას, ინვენტარის გაქირავებას. და წარმოიდგინეთ, ინვენტარი გვაქვს იმდენი, რომ შეგვიძლია ისეთი რაოდენობის და ისეთი სიმრავლის შეგვიძლია 1000 კაციანი ღონისძიებები გავმართოთ. ორ სხვადასხვა ლოკაციაზე 1000 კაციანი ღონისძიებები პარალელურად, იმიტომ რომ გვაქვს ამის სრული რესურსი და გავაკეთეთ კიდევ შოურუმი, სადაც ეს ჩვენი ლამაზი ინვენტარი, დეკორაცია წარმოდგენილია, იქაც ვეპატიჟებით ჩვენს მომხმარებლებს და ამას მიაქვს კიდევ თავი ძალიან დიდი დრო. სულ ხარ კომუნიკაციაში სტუმრებთან, წარმოიდგინეთ ადამიანი, ვისაც
რაღაც ღონისძიება აქვს, ის ამთავრებს თავის სამუშაო დღეს და მერე იწყებს თავის ღონისძიების ქორწილია ეს თუ კორპორატიული ღონე, მერე იწყებს ღონისძიების დაგეგმას შესაბამისად, ჩემი დროც იწყება უფრო საღამოს. დღის პირველ ნახევარში უფრო დოკუმენტაცია, საბუთები, ლოჯისტიკის ნაწილი და საღამოს აქტიური შეხვედრები, შოურუმში სტუმრების დაპატიჟება, გაცნობა, ანუ ჩვეულებრივად გაყიდვების მენეჯერის პოზიციასაც ვასრულებ, გარდა იმისა, რომ ვარ კომპანიის თანადამფუძნებელი. და ორი შვილი ამასობაში. და ორი შვილი. როდის გაჩნდა პირველი? რამდენი წლის არის? ცოტა დაგხვდება და მაგათ 2014 მაისს. აპირებთ მესამეს. მე აქტიურად და სანამ ასრს ვეკითხები. იცით, გვინდა ავთოს განსაკუთრებით, მაგრამ ჩვენი რეჟიმიდან გამომდინარე, აი როგორც დღეს ძაღლზე ვისაუბრეთ, რომ რთული ამბავია, იგივენაირად კი არა და ასმაგად რთულია მესამე ბავშვი, იმიტომ რომ მართლა გვიჭირს ორი ბავშვის დროის სრულფასოვნად დათმობა და კიდევ მესამე ალბათ. თუმცა მე ვიტყვი რომ ორივე ბავშვი უყურებენ არაჩვეულებრივ დედმამას, როგორ შრომობენ, როგორ უყურებენ საქმეს. კატო ძალიან ჩართულია ჩემ პროფესიაში. კატო არის უფროსი გოგონა. და სოფოს პროფესიაში ძალიან ჩართულია. კატო რო დაიბადა 14 მაისს იმ პერიოდში გავხსენით თბილისში ერთ-ერთი მოდი ეხა კაფეს ეძახიან და ყველა მიხვდებით ყველა წარმატებული კაფეა თბილისში. მან მუშაობდი და ერთად დაიბადნენ ის ობიექტი და კატო. ერთად. ერთად, აი 14 დღის სხვაობაში იყო და ზუსტად მახსოვს 14 საათი არის სამუშაო გრაფიკი მქონდა, იმიტომ რომ ახალი გახსნილი იყო და დასალაგებელი იყო ბევრი რამე და მახსოვს 2 საათზე რომ მოვდიოდი ღამის სახლში, დილის 6 საათზე რატო რა ძალა მაგვიძებდა, არ ვიცი, დამეთანხმება. სოფო გამყავდა კატო სასეირნოდ, მე შემოვდიოდი, სოფოს ასე ვთქვათ, ვასვენებდი, მე ერთ დახევარსაც მე დავისვენე და მე მგონია რომ აი ხوارიან ტიპები რომელიც ზადარიან, ბავშვები რო ძალიან უყვარს და მშობლობისთვის რომ ზადარიან. მოკლედ კატოს ველოდებოდი, არ ვიცი ვინ დაიბადებოდა, მაგრამ მაგას ველოდებოდი. გიჟივით, არა, ვიცოდით რომ გოგო იქნებოდა, მაგრამ საერთოდ მე რო შვილი მეყოლებოდა, მაგას ველოდებოდი. ძალიან დიდი ხანი რამე პრობლემა კი არ ქონია, მაგრამ შეგნებიდან ძალიან მინდოდა და მაქსიმალურად ჩართული მყავდა, აი თვეების იყო რომ რესტორანში მიმყავდა სამზარეულოში შეყავდა. დღეს ძალიან თავისუფლად დაგელაპარაკება ნებისმიერ კერძზე 6 წლისა, კუასანს გადაგიხვევ ძალიან და დედამისაც ძალიან სოფოსაც ძალიან ეხმარება. კი, სხვათაჟორის პროფესია. პატარა ანიტას მოვლაშიც კი ძალიან. ანიტა ხელა 2 წლის გახდება სექტემბერში. ანიტა არის ხალხო რაღაცა არარეალური ბავშვი, კატო არ გეწყინოს შენ, უბრალოდ პატარა არის და აი იმ დღეს დაბადების დღეზე ბავშვების ცენტრში აი ბოლო ხმაზე უკრავდა რაღაც სიმღერა, ყველა ბავშვი აი ყურებზე ტრიალებდა ვიტყვი თამამად და კატო იდგა აი ასე. ანიტა ბოდიში. მთელი 3 საათი იდგა ასე, ნეტავ რაუნდო და რას გვანიშნებდა ხო? რაღაცა არაო სიმღერა უკრავდა და მგონია იმას. მგონია რაღაც ანუ უყვარს ძალიან მუსიკა. ხო. და ლაპარაკი არის, მაგრამ ყובה ამ მელოდიებს და მე მგონის ჩემი შეგრძნებით ეს ნიშნავს, რომ რაღაცა არ მოსონდა იმ მელოდიაში. აი ამიტომ სახეც ისეთი ქონდა. ხო, იმიტომ რომ ხმების ხმები შე მოდიოდა ვიდეო რო ნახე, არ ვიყავი აქ და აი მან დაკვირდებოდა, გაბრაზებული იყო რომ იგივეს ვერ ისმენ და რასაც მიჩეული ჩემიაც. გადასარევია შვილებზე კარგი არ ვიცი უკვე რა. არა, მე მგონი თქვენ 4 შვილი უნდა გყავდეთ. და ჩანაგიეთ ესეთ სიყვარულით საუბრობდით ახლა ბავშვებზე რო დასანანი. არა, შეიძლება უცფათ იყოს ყუპი, რა იცით. ერთი გასროლი და 4 შვილი. სხვათაშორის მე მყავს ბებო, ყუპი ძალია და გენეტიკას გენეტიკა გაქვს და უკვე შეგვიძლიათ. სხვათაშორის მე სულ მინდოდა ყუპები ყოველთვის. ო, დავაგვიანე. ერთ რამეს მივხვდი რომ არაფერი არაზოს გვიან არ არის და რაც არ უნდა დაკავებული იყო, თუ გიყვარს შენი საქმე, შენი ცოლი, შენი შვილი, ყველაფერი თანაბრად მოსრებად იყო. კი ბატონო, ის რა ფსიქოლოგიურად უნდა განეწყო, იცი? ოჯახში რომ მოდიხარ, შენ თავს უნდა შთააგონო, რა შთაგონება მაგას უნდა, რომ იმით განეწყვეს, თორემ სახში ხვდება. ყველაფერი არის ფსიქოლოგიური მომენტი, როგორ განაწყობ შენ. ანუ განწყობის თეორია, უზნაძე გენეზი ყავდა ჩვენ ერთი, რომ თელო მსოფლიო მიცის. მადლობა მოგზანებისთვის. მადლობა თქვენ, მადლობა კარგი რჩევებისთვის. უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. გადასარევები ხართ და ესე გააგრძელეთ თუ შეიძლება.